კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ კურიერს 6 საათზე. საქართველოს იგებს პირველი ტაიმი დასრულდა 45 წუთის შემდეგ ტაბლოზე ანგარიში 1-0-ია ჩვენ სასარგებლო. 11 მეტრიანი ზუსტი დარტყმით გიორგი მიხაუტაძემ შეასრულა და ბოლო წუთზე ჯვაროსნებმა 1 გოლი მიითვალეს. გიორგი მამარდაშვილის სამი მოგერიება პირველ სამ წუთში 23 წუთზე ჩეხების გოლი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში. ლაშა, რა ხდება სტადიონზე პირველი ტაიმის დასრულების შემდეგ, როგორია გულშემატკივრების ემოცია? სამაუჩიტობის კიდევ ერთხელ მოგესალმები, იმდენივე რა გიხწე, რა ხდება მთელი თამაშის განმავლობაში, არამხოლოდ პირველი ტაიმის დასრულების შემდეგ. აი ეს გერბი, რომელიც ჩვენ გვაქვს, ის დროშა, რომელიც მრავლად არის ჰამბურგის სტადიონზე და ძალიან ბევრი ქართველი გულშემატკივარი, რომელიც თქვენ ვერ აგიხსენებთ, რა ხდება თამაშის სრულობისას იმისათვის, რომ ქართველი ფეხბურთელების მიმართ წარგაჭერა გამოხატოს. ვერ აგიხსენებთ, უბრალოდ რა ხდება და რა ემოცია იყო, როდესაც გიორგი მიხაუტაძემ გოლი გაიტანა. მთელი უკრაინეზე კიდევ არ ჩანს რა ვითარება არის სტადიონზე და მე 8:45 წუთის განმავლობაში მე ზუსტად ვიცი, რომ კი ჩვენ ამ სცენარით ვითამაშეთ, როგორც ვითამაშეთ პირველი 45. ლაშა, ველი ჩენს ჩართვას უკვე საბოლოო გამარჯვებით და შემოგიერთებით და შემოგვერთები, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში. ეს ლაშა დვალიშვილი იყო, რომელმაც გაგვაცნო სტადიონზე არსებული ვითარება და ემოციები. ფეხბურთელებს ადგილზე ამხნევებენ ქართველი გულშემატკივრები. ეროვნული გუნდის მხარდასაჭერად ჩემპიონატის მასპინძელ ქვეყანაში ათასობით ქართველი ჩავიდა. მთელი დღე აწყდება გამამხნევებელი შეძახილების შესრულ და საქართველოს ჰიმნიც. არაერთხელ დილიდან ემოციებით სავსე იყო სტადიონის მიმდებარე ტერიტორია და ახლა უკვე სტადიონი. სალომე უერთაშულმა გაატარა გულშემატკივრებთან ერთად მთელი დღე. სალომე, პირველი ტაიმი ჩვენ სასარგებლოდ დასრულდა, როგორია განწყობა ახლა ჰამბურგში? სტადიონის მიღმაც განწყობა არის ამაღლებული. თქვენ ამ ყველაფრის აღქმა შეგიძლიათ იმ მასალიდან, რომელსაც ძალიან მალე მოისმენთ, თუმცა მანამდე მინდა კადრში გაჩვენოთ მხარდამჭერები, რომლებიც დგანან სტადიონის მიღმა შესვენებაზე, რომელიც გამოცხადდა. მას მერე, რაც საქართველოს ნაკრებმა პირველი გოლი გაიტანა ტაიმის მიწურულს, აქ ისმოდა შეძახილები, ისმოდა არაერთი ცნობილი სიმღერა, რომელსაც მხარდამჭერები და ქომაგები საქართველოს მატჩების დროს ასრულებდნენ. ლებენ შესრულდა ისმოდა მხარდამჭერი შეძახილები, როგორც უკვე გითხარით და სტადიონის მიღმა ასევე არის რამდენიმე ათეული ადამიანი, რომლებმაც ვერ მოახერხეს ფეხბურთზე მატჩზე დასწრება. ისინი გარედან გულშემატკივრობდნენ საქართველოს ნაკრებს, მობილურ ტელეფონებში უყურებდნენ თამაშს. ასეული ემოციები იყო მათი მხრიდანაც, როდესაც გიორგი მიხაუტაძემ გაიტანა პენალტი და საქართველოს ნაკრები 1-0-ით დააწინაურა. როგორც ისინი ამბობენ, ეს არ არის საკმარისი. საქართველოს ნაკრებმა ახლა უნდა მოახერხოს ჩეხეთთან გამარჯვება, რადგან ეს იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯი წინ და ამით საქართველოს ნაკრებს შესაძლებლობა ექნება პლეი-ოფში გავიდეს. ჯერჯერობით ძალიან ძიმე თამაში მიდის, ორივე გუნდი აქტიურობს, მაგრამ მოახერხეთ ის, რომ პირველ ტაიმში გოლი მიწრულს გაუტანეთ. სტადიონზე ვერ მოახერხე ბილეთს ყიდვა, მაგრამ სადაც ჩემი ნაკრები იქნება, იქ ვიქნები მე და იქ გულშემატკივრო. ვცდილობ აქედან გულშემატკივრო ჩემ ნაკრებს და მინდა რომ ეს ანგარიში პირიქით კიდე გაიზარდოს და უფრო დიდი ანგარიშით მოვიგოთ. ზაფრის ბოლო კეთილია. ვის გულშემატკივრო ევროპაზე? საქართველოს. გაუმარჯოს საქართველოს. ჩვენ აუცილებლად გავალთ ჯგუფიდან. წინ ბევრი ევროპა გველოდება, ბევრი მსოფლიო გველოდება და გეგმას დავისახავთ, რომ გავხდეთ ევროპის ჩემპიონები, მსოფლიო ჩემპიონები და ქართველები აუცილებლად გავხდებით ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონები. ზღაპრის ბოლო კეთილია. იქამდე კი სანამ საფეხბურთო მატჩი დაიწყებოდა, განწყობა ჰამბურგში იყო საკმაოდ მაღალი. მოგეხსენებათ, რომ იყო მსვლელობა. ქომაგები გამოემართნენ 11 საათზე დაახლოებით და დაახლოებით პირველის ნახევრისთვის მოვიდნენ ისინი სტადიონთან. მთელი რამდენიმე საათის განმავლობაში ჰამბურგის ქუჩებში ისმოდა საქართველოს ჰიმნი, მხარდამჭერი მუსიკები გაჟღერდა ის ჰიმნიც, რომელიც სპეციალურად საქართველოს ნაკრებისთვის ევროპის ჩემპიონატისთვის
თვის დაიწერა. გარდა ამისა, დღეს თამაშს ესწრებიან ვეტერანი ფეხბურთელები, მათ შორის არველაძეები, თემურ ქეცბაია, რომელმაც ჩვენთანაც გააკეთეს მინიმალური კომენტარები საქართველოს ნაკრებს უსურვეს წარმატება და თქვეს, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია ის, რასაც დღეს ქართველი ფეხბურთელები აკეთებენ, მათაც გამოთქვეს იმედი, რომ საქართველოს ნაკრები მოახერხებს გამარჯვებას და ჩვენ უკვე ნახეთ ერთი გოლი, რომელიც ტაიმის მიწურულს გიორგი მიქაუტაძემ გაიტანა. რაც მე პირველ თამაშში განვიცადე, რა ბედნიერებაც მივხვდით იმისა, რომ სამწუხაროდ დავმარცხდით, და ბედნიერი ვიყავი, რომ ესეთი კარგი თამაში აჩვენა ეროვნულმა ნაკრებმა. ზუსტად ესეთივე მოლოდინი მაქვს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის. და რა თქმა უნდა, სტადიონზეც არსებული ატმოსფერო. ყველაფერს ზუსტად იგივე გულისხმობ. არ მივდივარ ფეხბურთთან, არაფერი საერთო არ მაქვს, აი ამით ტყვები და ხარობ. მთელი საქართველო აქ არის. იმედია, რომ რაც პირველ თამაშზე ვერ მოახერხეთ, ის მეორე დღეს დღევანდელ თამაშზე მოხდება, ჩვენი ნაკრები გამარჯვებს და იმის შანსი გვექნება, რომ კიდევ უკვე მომავალ ეტაპზე რომ გავიდეს. მოგვიდა ახლა არის მხოლოდ ერთი მოლოდინი, რომ საქართველოს ნაკრებმა ჩეხეთის წინააღმდეგ გამარჯვოს და ბუნებრივია ისინი, ვინც სტადიონს გარეთ ვართ, სწორედ საქართველოს ნაკრებს ამ გამარჯვებისთვის გულ შემატკივრობთ. მადლობა სალომე, იგივე მოლოდინია საქართველოშიც და თბილისშიც. სალომე უერთაშვილი საუბრობდა ჰამბურგიდან პირდაპირ ეთერში. გერმანიის მსგავსად დიდი საფეხბურთო ვნებათა ღელვაა საქართველოში, თუმცა ტელეეკრანებთან და სპეციალურად მოწყობილ სივრცეებში. მათ შორის არის მიხეილ მესხის სტადიონი, სადაც 6 მონიტორიდან დამონტაჟებული 15000 გულშემატკივარი საქართველო-ჩეხეთის თამაშს თვალს ერთად ადევნებს. აწყდება გამამხნევებელი შეძახილები ტრიბუნებიდან. მათ რიგებშია მარიამ ჯანელიძე, რომელიც გვერდება პირდაპირ ეთერში. მარიამ, როგორია ემოციები სტადიონზე პირველი ტაიმის დასრულების შემდეგ? აი ამ ჟესტით უნდა დავიწყოთ ჩართვა, რადგან სწორედ ამ ჟესტს აკეთებს გიორგი მიქაუტაძე მაშინ, როდესაც გააქვს გოლი და რამდენიმე წუთის წინ საქართველოს საკსასიკეთოდ გაიხსნა ანგარიში 1-0, გიორგი მიქაუტაძემ გაიტანა გოლი და ისევ, რა თქმა უნდა, აი ეს ჟესტი მესხის სტადიონზე, როგორც წინა თამაშის დროს, ძალიან ემოციური არის გულშემატკივრების აქტიურობა. ფაქტობრივად ამჯერადაც ტრიბუნა თითქმის ასეთი განცდა იყო, რომ ჩაინგრეო და მაშინ, როდესაც გავიტანეთ გოლი, თუმცა ეს არ იყო ერთადერთი ემოციური მომენტი. ასეთი ემოციური მომენტი იყო სასტარტო 15 წუთის განმავლობაში პირველი შეტევების დროს, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი შეტევა, როდესაც იყო ჩეხეთის ნაკრების მხრიდან გიორგი მამარდაშვილმა დაახლოებით 3 ჯერ ზედიზედ აიღო ბურთი და სწორედ აი ამ დროს იყო ძალიან დიდი ემოციები. ბუნებრივია, ამ მომენტამდე კიდევ უფრო ადრე, როდესაც ჰიმნი გაჟღერდა, იყო ემოციები იყო მაშინ, როდესაც ძირთადი შემადგენლობის ფეხბურთელების სახელები და გვარები გამოაცხადეს. აქ ემოციური იყო მომენტი, როდესაც გატანილი გოლი გაბათილდა და ეხლა უნდა გაჩვენოთ ის ემოციები, რაც მოყვა პირველი გოლის გატანას. მიმედევნებთ, რომ კიდე გავა გოლი საქართველოს მხრიდან მეტოქის კარში, თუმცა ჯერჯერობით ახლა ნახოთ, აქ რა ხდებოდა მაშინ, როდესაც გაიხსნა ანგარიში. მადლობა მარიამ ჯანელიძემ გაგვაცნო გულშემატკივართა ემოციები მიხეილ მესხის სტადიონიდან. თბილისის მსგავსად საფეხბურთო აჟიოტაჟია რეგიონებში. ზღვისპირა ქალაქში მოვლენების ეპიცენტრი ახლა ცენტრალური სტადიონია, სადაც ყველაზე დიდი მონიტორია დამონტაჟებული. ადგილზე საქართველოს დროშებითა და ეროვნული ნაკრების მაისურებით ქომაგებმა შეკრება დილიდან დაიწყეს. ამ წუთებში კი მათი ყურადღება გერმანიაში და ნაკრების თამაშისკენ არის მიმართული. ბათუმს და ლაშა ველიაძეს ვთავთ პირდაპირ ეთერში. ლაშა, პირველი ტაიმი დასრულდა, რა ემოციები ჰქონდათ ქომაგებს და როგორია მათი მოლოდინი წინ თითქმის 40 წუთია დარჩენილი? მინდა გითხრათ, რომ გერმანიაზე არანაკლები დიდი აჟიოტაჟი და ემოციები ტრიალებს აი ამ ტერიტორიაზე. მე ვთხოვ ოპერატორსაც სრულად გვაჩვენოს, რა ხდება ბათუმის
ცენტრალური სტადიონის მიმდებარედ 11 მეტრიანი რომელიც პირველი ტაიმის მიწურულს დაიდო ეს მომენტი საკმაოდ რთული ამის გადმოცემა ერთ-ერთი უმძიმესი დაძაბული მომენტი თუმცა ყველაფერი დასრულდა იმით რომ ბათუმიდან მე მგონი გავაგონეთ ჩვენი ხმა გერმანიაში ჩვენს ბიჭებს განწყობა არის ძალიან მაგარი და ძალიან მაღალი აქ ნახავთ ყველა თაობის წარმომადგენელს აქ ნახავთ ისეთ ადამიანებს რომლებსაც შემიძლია ვთქვათ რომ ფეხბურთისთვის არასდროს არ უყურებიათ ძალიან კარგი გარემოა ადამიანები თავს გრძნობენ განცდა არის ისეთი რომ თითქოს ეს ხალხრაულობა შემიძლია ვთქვა რომ მთელი ბათუმი ბავშვები, მოზარდები, ასაკოვანი ადამიანები დღეს არიან გაერთიანებული, მიჯაჭვულები არიან ამ დიდ მონიტორზე და სწორედ ამ მონიტორიდან რამდენიმე წუთის წინ ძალიან მაგრად გაგვახარეს ჩვენმა ბიჭებმა თქვენ შეგიძლიათ ახლა ეს ემოციები რომელიც გოლის შემდეგ ჩავწერეთ პირდაპირ ეთერში მოისმინოთ ძალიან მაგარი განწყობა დღეს ვიგებთმა უეჭველი გავალთ ევროპის ჩემპიონატზე მე მჯერა მაგისო ჯგუფიდან გავალთ ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს პირველ გოლს და მრავალი ამფერი გოლები გქონოდეს მეორე ტაიმი უკვე დაიწყო, ძალიან ბევრი კარგი მომენტი ჰქონდა ჩვენებს და მე არ ვიცი რა ვთქვა, უბრალოდ მინდა რომ ეს თამაში ზუსტად ასე დამთავრდეს ამ ემოციით და აუცილებლად საბოლოოდ 94 წუთზე საბოლოოდ ვიზეიმოთ ჩვენ ნაკრების გამარჯვება, ეს გამარჯვება კი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ დაგვიკარგავს შანსი, რომ გავაღწიოთ ამ ეტაპიდან ჯგუფიდან გავიდეთ და მომდევნო ეტაპზე გადავიდეთ უკვე, ასე რომ და ძალიან ძალიან დიდ წარმატებებს ვუსურვებ ჩვენს ნაკრებს. მადლობა, ეს იყო ლაშაველიაძე ბათუმიდან. გულშემატკივართა ემოციებს ვერიტერს ვერც რუსთავი ქომაგები ქალაქის ცენტრალურ პარკში შეიკრიბნენ, სადაც სპეციალური ეკრანი დამონტაჟდა. რუსთაველ გულშემატკივართან ერთად იმყოფება ანი ხოშტარია, რომელიც შემოგვერთება პირდაპირ ეთერში. ანი, როგორია ემოციები და რა ხდება ამ წუთებში ადგილზე? გიერთდებით რუსთავის ცენტრალური პარკიდან, სადაც არის დიდი ეკრანი დამონტაჟებული და ყველა ერთად უყურებს საქართველოს ეროვნული ნაკრების შერკინებას ჩეხეთთან. ყველა ბედნიერია მას შემდეგ, რაც საქართველოს ნაკრების 23 წლის თავდამსხმელმა გიორგი მიხაუტაძემ პირველი გოლი გაიტანა და ყველა შემართებით არის აქ, ყველა გულშემატკივრობს საქართველოს ეროვნულ ნაკრებს და სჯერათ რომ გაიმარჯვებენ. ახლა დღესვით შეძახილები თუ როგორ გულშემატკივრობენ და სჯერათ რომ ამ ისტორიულ მატჩს საქართველოს გამარჯვებით დაასრულებს. მანამ სანამ გულშემატკივრები ცენტრალურ პარკში გამოინაცვლებდნენ, მთელი ქალაქი მოიარეს და ყველა შეათხობინეს რომ დღეს საქართველოს ნაკრები თამაშობდა და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ აქ პარკში შეკრებილია ყველა ასაკის ადამიანი და ყველას ერთად უხარია ეს პირველი გატანილი გოლი და აქვთ იმედი რომ კიდევ გაიტანენ ჩვენი ბიჭები გოლს და ყველა ამაღლებული განწყობით უყურებს ნაკრების თამაშს. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ მათი კომენტარები. პირველი გოლის სიხარული უკვე გვაქვს, კიდევ უფრო მეტი იმედი მოგვეცა იმის რომ ამ თამაშსაც გამარჯვებით დავასრულებთ. რუსთავის ცენტრალურ პარკში შეკრებილია მთელი ქალაქი ალბათ იმისთვის რომ იმ ემოციებით რომელსაც აქ და იმ სინერგიით რომელიც ახლა აქ არის კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა გამოუცხადოთ ბიჭებს. ახლა 1-0 არის, წინ გავედით. ნამდვილად ვისახურებით წინა თამაშის მერე ამ ყველაფერს. ოვაციები სხვა არის, ხალხი არ ჩუმდება. უღრმესი მადლობა ჩვენს ბიჭებს და წარმატებები. მეორე ტაიმი წინ არის. აუცილებლად უნდა გავიმარჯვო. ძალიან დაბადება რომ საქართველოს გოლი გაიტანა. მინდა რომ ეს შეხვედრა მოიგო წინ საქართველოს. ჩვენ ბიჭებს წინ და მინდა საქართველო მოიგოს ეს მატჩი და პორტუგალიასთან წარმატებები იყოს. წინ საქართველო. წარმატებები ჩვენ ბიჭებს. პირველი პენალტია, პირველი გავიმარჯვეთ, გოლი გავიტანეთ და ეს იქნება წარმატების ზღვარი ევროპაზე რა. და ეს ჩვენს საქართველოს გუნდს ხარს უჭერთ ბოლო დონემდე. საქართველოს გაუმარჯოს! მოიტანეს ხუთი და თამაში. ზოუჩეკის შეცვლის ბლანკს აკეთი თამაშებს არცხნია. აქ არ წხდება ოვაციები ყველა. გულშემატკივრობს საქართველოს ნაკრებს და ელოდებიან კიდევ არაერთი გოლის გატანას. სჯერათ ჩვენი ბიჭების, სჯერათ რომ ამ თამაშს წარმატებით დაასრულებენ და
ყველანი გულშემატკივრობენ ამაღლებული განწყობით და ჩვენც რა თქმა უნდა ვრჩებით აქ ადგილზე რუსთავის ცენტრალურ პარკში და ველოდებით თამაშის გამარჯვებით დასრულებას. მადლობა ანი ხოშტარიას, რომელიც რუსთავიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ეს ადგილები გამონაკლისი არ არის, საქართველოს ყველა ქალაქში ღია ჩვენებები დიდ ეკრანებზე მიმდინარეობს, ყველა მუნიციპალიტეტში სხვადასხვა ადგილზე სპეციალური სივრცეებია გამოყოფილი, სადაც ასევე მეწარმეების მიერ მოწყობილია კვების სივრცეები, გაიმართა საზეიმო მსვლელობები, მუსიკალური პროგრამები და სპორტული აქტივობები. მთელ საქართველოს დღეს ერთი სურვილი აერთიანებს, ჩვენი ნაკრების ისტორიული გამარჯვება და სწორედ ამ მიზნით ახლა ისტორიულ თამაშს თვალს ყველა ერთად ადევნებს. ძალიან მაგარი იყო. ადრენალინი განიცადეთ ყველა, მე მგონი. თავი კი. საქართველოს გაუმარჯოს! ძალიან მაგარი იყო. მე ველოდი რომ ჩვენ მოვიგებდით და ჩვენ ამას შევძლებ და მოვიგებთ. ძალიან ემოციური თამაში მიდის, მთელი კახეთი აქ ვართ, ყველა ბალეს შეკობთ. რამოდენიმე წუთის წინ გოლი გაიტანეს, ძალიან მაგარი პენალტი დაიდო, ძალიან მაგარი პენალტი გაიტანეს. რავი, სულ ყოველას მაგრა გვიხარია, მთელი კახეთი ახალგაზრდობა აქ ვართ და რავი, საქართველოს ბალეს შეკობთ, სულ ყოველა და საქართველოს გვერდში ვდგავართ. ძალიან ემოციური გოლი იყო, პირველ ტაიმშივე მოახერხეს ქართველებმა რომ გოლი გაეტანათ. ძალიან მიხარია და მთელი თედავი მხარს უჭერთ საქართველოს. იმედი მაქვს რომ ესე დასრულდება საქართველოს გამარჯვება ჩეხესთან. ძალიან ბედნიერია, ძალიან მიხარია. კიდე მეტ უფრო წარმატებას ვსურვებთ და რა ვიცი, გამარჯვება ჩვენ საქართველოს, გვიხარია, გვიყვარს საქართველო და განწერული ვარ საქართველოსის თავი დავდოთ. სამწუხაროდ ანგარიში გათანაბრდა, თუმცა წინ არის 32 წუთი მინიმუმ გამარჯვების მოლოდინში, ამიტომ სამტრედია ქომაგები საქართველოს ეროვნული ნაკრების ისტორიულ დაპირისპირებას ქალაქის ცენტრში დამონტაჟებულ დიდ მონიტორზე ადევნებენ თვალს. ნესტან ჩაგელიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, რომელიც გვეტყვის როგორია განწყობა ახლა სამტრედიაში. დიახ, იზი, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე წუთის წინ ანგარიში გათანაბრდა, მაინც საზეიმო განწყობა არის. სამტრედიაში მოქალაქეები ზეიმობენ იმ გოლს, რომელიც პენალტის სახით გაიტანა მიქაუტაძემ. სამტრედიელები შეკრებილი არიან ცენტრალურ სკვერში და ისინი ერთად გულშემატკივრობენ საქართველოს ნაკრებს. მე ოპერატორს ვთხოვ კადრში გაჩვენოთ, ეხა რა სიტუაცია არის აქ სამტრედიაში, ახლად რეაბილიტირებულ სკვერში არის ასეულობით სამტრედიელი. სულიშენ ერთად მოჯახებთან ერთად არიან მოსულები, რომ უგულშემატკივრონ ეროვნულ ნაკრებს. მართალია, რამდენიმე წუთის წინ გატანილი გოლის გამო ცოტა ემოციები დაცხრა, მაგრამ მაინც არის მოლოდინები, რა თქმა უნდა, ელოდებიან იმას, რომ საქართველოს ნაკრები გაიმარჯვებს და როგორც აქ შეკრებილები აცხადებენ, პირველი ტაიმი გაიმართა საქართველოს ნაკრების უპირატესობით და არის მოლოდინები, რომ მეორე ტაიმი ზუსტად ესე გაგრძელდება და საქართველოს ნაკრები გაიმარჯვებს. აქ შეკრებილების თქმით, ნამდვილად აქვს ჩვენს ფეხბურთელებს აქვთ იმის შანსი, რომ მიიღონ ეს ისტორიული გამარჯვება და როგორც ისინი ამბობენ, ამას ნამდვილად იმსახურებენ. როგორც აღნიშნეთ, აქ დილიდან არიან სამტრედიელები შეკრებილები, ისინი მოვიდნენ, რომ ერთად უგულშემატკივრონ ეროვნულ ნაკრებს. ემოციები არის, რა თქმა უნდა, მაღალი, არის განწყობა, ასევე საბრძოლო განწყობა არის. ელოდებიან ეს ადამიანები გამარჯვებას და ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის ემოციები, რომლებიც ჩავწერეთ ადამიანებთან თამაშის მიმდინარეობის დროს და მას შემდეგ, რაც საქართველოს ნაკრებმა გოლი გაიტანა. განწყობა ძალიან კარგი არის. უკეთეს იქნება კიდე, მე მგონი, მეორე ტაიმში უნდა გევიტანთ კიდევ და დღეს უნდა მოვიგოთ. მე დიდი არა გვაქვს. ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა ისეთი კარგი ემოციები მაქვს, რომ გავიტანეთ ერთი გოლი. აი, ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან მაგრად მადლობელიო რომ იყია. მეც მაქნას ახლა ჩვენ მოვიგოთ კიდე. დიახ, როგორც მოისმინეთ, არის მოლოდინები იმისა, რომ საქართველოს ნაკრები აუცილებლად გაიმარჯვებს. როგორც შეკრებილები ამბობენ, არის ნამდვილად ამის შანსი და ამას ადასტურებს პირველი ტაიმი, სადაც საქართველოს ნაკრები და ქართველი ფეხბურთელები ნამდვილად გამოირჩეოდნენ უპირატესობით. ასეთია მდგომარეობა ამ მომენტისათვის სამტრედიაში. მოქალაქეები ელოდებიან კიდევ დამატებით გოლს და ელოდებიან, რომ საქართველოს ნაკრები მიუთვლის ისტორიულ გამარჯვებას. მადლობა, ეს ნესტან ჩაგელიშვილი იყო. ეზოდან სტუდიაში ისმის რუსთავი ორელების ემოციებით ტელევიზიის ეზოში სპეციალური ეკრანი დამონტაჟდა, სადაც ამ წუთებშიც საქართველოს ნაკრების თამაშს თვალს ერთად ადევნებენ თანამშრომლები საზეიმო განწყობას, რა თქმა უნდა, თანახავს ოგების სურვილს.
უნდა მოვიგოთ ეხლა მე ძალიან შორს ვარ რომ რაღაც ეხლა გავაანალიზო ან რაღაცა საღათვის საუბრო ეხლა ვარ თავიდან ბოლომდე ემოციაში იმ გოლის ემოციაში რომელიც ეხლა ვნახეთ და არ ვიცი უნდა მოვიგოთ არ განიღილება სხვა მე ვფიქრობ სხვანაირად იმიტომ რომ გვეკუთვნის ამდენი ხანი რასაც ველოდით უნდა მივიდეთ, უნდა დაესვას ლოგიკური წერტილი. ეს დღე უნდა იყოს ჩვენი. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მომეწონა თამაში. აი ესეთი ემოციები მოდიოდა ამ ყველაფრიდან, რომ არასდროს არ დავაიწყდება მართლა და იმედია რომ მოვიგებთ და მართლა ყველაზე ბედნიერი ადამიანი ვიქნები თუ მოვიგებ და გულშემატკივრო საქართველოს ისე როგორც აი არასდროს არ მიგულშემატკივრია აი ამ ბოლო ორი თამაშის განმავლობაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს მოვიგებთ. ერთით-ერთი ამწუთებში ტაბლოზე ჩვენი ყურადღება რა თქმა უნდა არის ფეხბურთისკენ მიმართული, თუმცა უნდა ვისაუბროთ დღის სხვა სიახლეებზეც. პრეზიდენტის მიმართვა დიპლომატებს სალომე ზურაბიშვილი მიიჩნევს, რომ დიპლომატებმა განსაკუთრებით კი ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში პასუხისმგებლობა უნდა აიღონ საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და არჩევანი გააკეთონ, თუმცა კონკრეტულად რა ქმედებას თავაზობს ზურაბიშვილი ელჩებს, ეს ვრცელ მიმართვაში არ დაუკონკრეტებია. საკითხს შეფასებები უკვე მოჰყვა, ოპოზიცია აცხადებს, რომ დიპლომატების პოზიციები ქვეყნის საგარეო ვექტორის დაცვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მე პირადად მიმაჩნია, რომ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება ამ ვითარებაში ელჩების მხრიდან არის მიზდიონ იმაგალიც, რაც ჩვენ ნახეთ საფრანგეთში, როდესაც ჩვენი ძალიან ღირსეული ელჩი საფრანგეთში ბატონ ჯავახიშვილი გადადგა თანამდებობიდან, ფიქრობ, რომ მოწოდება სალომე ზურაბიშვილის ეხმიანება სწორედ ამ ვითარებას, რომ ყველა ველოდებით ელჩებისგან ადეკვატურ ნაბიჯს და ვინც ამ ნაბიჯს არ გადადგავს, ოქტომბერში ეს ხელისუფლება აუცილებლად შეიცვლება და დამახსოვრებული იქნება აუცილებლად ყველას გადაწყვეტილება. ყველა საჯარო მოხელე, მათ შორის დიპლომატმა, უნდა ჩააბაროს კეთილსინდისიერების ტესტი, ახლა არის გადამწყვეტი მომენტი, არჩევნებზე გადაწყდება ქვეყნის საგარეო კურსი, ტრაექტორია, ტრაექტორიის შეცვლა, საგარეო კურსის ცვლილება უნდა ქართულ ოცნებას, მან შემოიტანა რუსული კანონი, ამიტომ არის გადამწყვეტი მომენტი. ყველამ უნდა აირჩიოს, ან არის ქართველი ხალხის სამსახურში და იცავს ქვეყნის ევროპულ მომავალს და კონსტიტუციას, ან არის რუსული პარტიის, რუსული კანონის და რუსული ორბიტის მომხრე. პრეზიდენტის მიმართვას გერმანიაში შეკრებილი საქართველოს ელჩების მიმართ აფასებენ საპარლამენტო უმრავლესობაშიც, აცხადებენ, რომ სალომე ზურაბიშვილი ქვეყანას საჯაროდ ღალატობს. ზოგადად სალომე ზურაბიშვილი მის ხელთა არსებულ ყველა ბერკეტს იყენებს იმისათვის, რომ სახელმწიფოს მოუწყოს საბოტაჟი. მისი ასეთი მოწოდებაც დიპლომატიური კორპუსის მიმართ არის ისევ და ისევ საბოტაჟის მცდელობა. დღეს საქართველოს განსაკუთრებით ჭირდება საგარეო პოლიტიკის საგარეო ფლანგზე ხარდაჭერა, აქტიური მუშაობა, იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ საგარეო ურთიერთობები იქცა საქართველოს შიდა პოლიტიკის მთავარ ბირთვად და ამ პირობებში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სწორედ დიპლომატიური კორპუსის მუშაობას და ასეთი მოწოდებები სალომე ზურაბიშვილისგან, რომელიც დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად აცნობიერებს, რას ნიშნავს ეს, ნამდვილად არის ქვეყნის დაზიანებისკენ, ქვეყნის ინტერესების დაზიანებისკენ მიმართული. მაინც ფორმალურად პრეზიდენტია და მაინც რა თქმა უნდა გულდასაწყვეტია, რომ ასეთ ფსკერს იფხორობს ზურაბიშვილი, რასაც ქვია სამშობლოს ღალატი. აქ აღარ ვსაუბრობ არც კონსტიტუციის დარღვევაზე, არც პრეზიდენტის უფლებამოსილების გადაჭარბებაზე, ამაზე აღარ არის საუბარი. საუბარი არის ერთი რიგითი საქართველოს მოქალაქის განცხადებაზე, რომელიც ღიად და საჯაროდ ღალატობს ქვეყანას და მოუწოდებს თავის ქვეყნის ელჩებს ღალატისკენ. სახელმწიფოებრივი სიმტკიცის მსოფლიო რეიტინგში საქართველოს სარეიტინგო პოზიცია სამი ადგილით გაიუმჯობესა და შეფასების ახალი ისტორიული მაქსიმუმი დააფიქსირა. სარეიტინგო პოზიციის 12-წლიანი გაუმჯობესებით საქართველოს მსოფლიოს საუკეთესო ხუთეულშია. საერთაშორისო შეფასებელმა ორგანიზაციამ შვიდობის ფონდმა 2024 წლის შედეგები გამოაქვეყნა. ინდექსი მსოფლიოს 179 ქვეყანაში სახელმწიფოებრივი სიმტკიცის შეფასების სარეიტინგო მაჩვენებელია, სადაც ქვეყნები განლაგებულია ყველაზე მყიფედან მტკიცე ქვეყნებამდე თანმიმდევრობის პრინციპით. რეიტინგის სათავეში ყოფნა არამდგრადობაზე მიუთითებს, რეიტინგის ბოლოში კი ყველაზე მტკიცე სახელმწიფოები არიან. შეფასება 12 ძირითად ინდიკატორს ეფუძნება, მათ შორის უსაფრთხოება, ეკონომიკა, საჯარო სერვისები, ადამიანის უფლებები და სხვა. აღსანიშნავია, რომ 2024 წელს 2012 წელთან შედარებით საქართველოს სარეიტინგო პოზიციის გაუმჯობესების მიხედვით მსოფლიოში გამორჩეულად მოწინავეა სახელმწიფოებრივი სიმტკიცის მიმართულებით. 31 სარეიტინგო საფეხურით გადაადგილდა და ამ მხრივ მსოფლიოს საუკეთესო ხუთეულშია.
საქართველოს მორიგ წარმატებას აფასებენ პოლიტიკოსები, მათი განცხადებით რეიტინგის გაუმჯობესება ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. შედეგები კი საზოგადოებისა და ხელისუფლების ერთიანობის დამსახურება. Ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოებრივი სიმტკიცის მსოფლიო რეიტინგში საქართველოს წარმატება და ამას აქვს ერთადერთი საფუძველი. ეს არის ქვეყნის და ხალხის და ხელისუფლების ერთიანობა, რამაც მოგვცა საშუალება, რომ შეგვენარჩუნებინა მშვიდობა, განვითარებინა ეკონომიკა და დაგვეცვა ადამიანის უფლებები. აი ამ ერთიანობის გარეშე ეს ვერაფერი ვერ მოხდებოდა, ბუნებრივია. ჩვენ ვხედავთ იმას, რომ პოლიტიკოსები სამწუხაროდ ისეთ განცხადებებს აკეთებენ შეფასების კუთხით, რომ ფაქტობრივად აცდენილია ციფრებს და კარგია, რომ დამოუკიდებელმა არბიტრებმა აჩვენეს ციფრებში საქართველოს ორი განვითარების მიმართულება. საზოგადოება ქართული რეგიონებში გასვლის შეხვედრებს განაგრძობს. ქართულის დამფუძნებლებმა და წევრებმა ადგილობრივ საზოგადოებას სამომავლო გეგმები და მიზნები ამჯერად ზუგდიდში, ნიკოსეულ სასახლეში გაათნეს. დამფუძნებლების განცხადებით, საინფორმაციო გასვლითი შეხვედრები ყველა რეგიონში გაიმართება. ჩვენი მიზანი არის, რომ ჩვენ გავასვლით ჩვენი საზოგადოების გეგმები, მომავალი, თუ რა საპირებს ეს საზოგადოება. და დღეს შეკრებილია ძალიან გამორჩეული ზუგდიდელები, მეცნიერები, ხელოვანი ხალხი, სპორტსმენები, რომლებთანაც ჩვენ მინდა, რომ გქონდეს მჭიდრო ურთიერთობა, რათა უფრო მეტად გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყნის კულტურა, ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა მიმართულებები. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს შეხვედრები და ვფიქრობთ, რომ მიმდინარე წელს საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში მოახერხებთ ას მსგავსი შეხვედრების ჩატარებას. ამ შეხვედრების მიზანია, რომ ჩვენ საზოგადოებას გავაცნოთ საზოგადოება ქართულის დაფუძნების ჩვენი მიზნების ამოცანების შესახებ ვესაუბროთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საზოგადოება არ დარჩეს მხოლოდ თბილისში და ჩვენ გვინდა, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით შემოვიკრიბოთ ჩვენი თანამოაზრენი. პირველი ივლისიდან მასწავლებელთა შრომის ანაზღაურების ახალი ფორმულა ამუშავდება. ახალი პოლიტიკის თანახმად მასწავლებელთა სრული რაოდენობის 70% ხელფასი 500-დან 800 ლარამდე გაეზრდება. პედაგოგთა დაახლოებით 25% ანაზღაურება 300-დან 400 ლარამდე მოემატება. მინიმუმ 200 ლარიანი დანამატით ისარგებლებს მასწავლებელთა 5% მცირე საათობრივი დატვირთვის შემთხვევაშიც. საბაზისო ხელფასი იმატებს და არა როგორც ადრე ხდებოდა ხოლმე სტატუსის დანამატი აღარ იზრდება. საბაზისო ხელფასის მომატება შესაბამისად ყველა სტატუსის მქონე მასწავლებელს ერთნაირ პირობებში აყენებს და რა თქმა უნდა შესაბამისად ეს ყველაფერი უკვე სწავლების ხარისხზე ძალიან კარგად მოქმედებს, იმიტომ რომ რა დაფასებული მასწავლებელი, რომელიც მოსწავლესთან შედის და ატარებს სრულყოფილ გაკვეთილს, ხო რა თქმა უნდა მისთვის ეს კიდევ უფრო მეტი мотиваცია იქნება. მინიმუმ 200 ლარიანი მატება ყველა პედაგოგის შემთხვევაში განხორციელდა, ამას გიდასტურებთ ნამდვილად. უმეტეს ნაწილს, ანუ 70% შემთხვევაში ზრდა გვაქვს 500 ლარიდან და ზევით, 25% შემთხვევაში 300-400 ლარი და მხოლოდ 5%-ია ისეთი, რომელსაც 200 ლარი აქვს ამ ეტაპზე მატება ბუნებრივია და ესეც სხვადასხვა მიზეზით არის განპირობებული. 4-ჯერ არის გაზრდილი საბაზო ხელფასი, რომელიც საათებზე არის მიბმული და ბუნებრივია დანამატები არის შემცირებული, თუმცა ეს დანამატი მიება რაღაც კონკრეტულ ფუნქციებს, წამყვანი და მენტორი მასწავლებლების შემთხვევაში და ისე გადანაწილდა ეს საბოლოო ჯამური თანხა, რომელიც ბიუჯეტში, რომელმაც ბიუჯეტში 35%-იანი ზრდა გამოიწვია, რომ არც ერთ მასწავლებელს ხელფასი არ აკლდება, პირიქით ემატება 200-დან 800 ლარამდე. ოფენი არის 2024 მეორე დღე, რაც მიმდინარეობს. ლისემისულ სტუმრებს დღის მეორე ნახევრიდან სხვადასხვა აქტივობაში ჩართვის საშუალება აქვთ. მუსიკალურ ფესტივალზე არაერთი სტენდია წარმოდგენილი, წლევანდელი პროგრამა კი საკმაოდ დატვირთულია. ყურადღების მიღმა არც ფეხბურთი დარჩა, ადგილზე მოწყობილია სპეციალური ეკრანიც. თეო ცუცქირიძე უნდა ჩავრთოთ ახლა პირდაპირ ეთერში. თეო, რა ხდება ადგილზე და რა სპირდებიან სტუმრებს ორგანიზატორები? რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური მუსიკალური ფესტივალი უკვე მეორე დღეა მიმდინარეობს. თბილისი ოფენ ეირზე პირველი დღის მსგავსად დღესაც დილიდან საკმაოდ ბევრმა ადამიანმა მოიყარა თავი. შეიძლება ითქვას, რომ ადგილზე თითქმის ყველა თაობის წარმომადგენელს ხვდებით. მოგეხსენებათ, წელს ოფენ ეირი 15 წლის იუბილეს აღნიშნავს. შესაბამისად პროგრამა გასულ წლებთან შედარებით, პროგრამა და არტისტების ჩამონათვალი კიდევ უფრო მასშტაბური არის. ჟანრობრივი მრავალფეროვნების გარდა
და ადგილზე მოსულ მელომანებს ასევე დახვდებათ სხვადასხვა თემატური სტენდი საბავშვო სივრცე და რაც ყველაზე მთავარი არის ორგანიზატორებს არც ფეხბურთის ქომაგები დავიწყებიათ საფესტივალო სივრცის თითქმის ყველა ეკრანი და მთავარი სცენა ეთმობა საქართველოს ჩეხეთის მატჩის ტრანსლაციას მატჩის შემდეგ კი რომელიც ყველაზე დიდი იმედი გვაქვს რომ საქართველოს გამარჯვებით დაგვირგვინდება სცენას ისევ ქართველი შემსრულებლები დაიკავებენ ავარა ქილეიჯის ბაჩო ჯიქიძე ეს არის არასრული ჩამონათვალი ქართველი არტისტების ვინც მაყურებლის განწყობაზე იზრუნებენ დღის ბოლოს კი თავის ცნობილ ჰიტებს შეასრულებს ბრიტანელი პოპ ვარსკვლავი არაერთი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი MIA თბილისი ოპენ ერ 2024-ის მეორე დღეს 3 საათზე ზინგერის სცენით გაიხსნა თბილისი ნიუკამერსის ერთ-ერთმა გამარჯვებულმა გრეიტ ზურამ გახსნა დღევანდელი პროგრამა ბაჩო ჯიქიძე და ესტეტი ბიჭები გახსნიან მთავარ სცენას იქნება ქილეიჯის იქნება ავარა ცირკუს მირკუს და დახურავს MIA კმაყოფილები ვართ და ბევრი ესეთი ფესტივალი უნდა ჩატარდეს აუცილებლად ძალიან კაია რომ ფეხბურთის ჩვენებას დაამატეს და იქნება ყველა ერთად უყურეთ და აღნიშნავთ იმედია მოვიგებთ საინტერესო მუსიკა არის ბევრი გასართობი აქტივობა არის და ქალაქში ესეთი რაღაც იშვიათად თუ ხდება და წელიწადში ერთხელ როს ხდება ჩემს ერთ ყველა უნდა დამოვიდეთ და გავერთოთ ვაპირებთ რომ ვუყუროთ და ვუგულშემატკივროთ საქართველოს ბოლომდე დარწმუნებული ვარ რომ დღეს რევანშს ავიღებთ და დავანგრებთ ჩეხეთის ნაკრებს და იმედია რომ გავალთ ჯგუფიდან 4 სცენა და 60-ზე მეტი საერთაშორისო თუ ადგილობრივი შემსრულებელი ასე გამოიყურება თბილისი Open Air 2024. ღონისძიება ხვალაც გაგრძელდება. დღეს კი ვიდრე თბილისი Open Air-ი მუსიკალურ ჩვეულ რიტმს დაუბრუნდება, ყველა მერთად უგულშემატკივროთ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს. მადლობა ფესტივალის დღის წესრიგი გაგვაცნო თეო ცუცქირიძემ. დღეიდან 30 ივნისის ჩათვლით თბილისი კლასიკური და თანამედროვე ბალეტის ფესტივალის მასპინძელია. საყოველთაოდ აღიარებული ვარსკვლავები და საბალეტო დასები ამ ყველაფერს 9 დღის განმავლობაში თბილისი გააერთიანებს. ფესტივალი წელს მე-5-ე ჩატარდება. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე თანამედროვე ქორეოგრაფის მარია ბარიოსის დადგმა თამაშდება. თვალის დახამხამება თბილისის ბალეტის ფესტივალს გახსნის. თვალის დახამხამება დადგმულია ასტორ პიაცოლას და ანტონიო ვივალდის მუსიკაზე. წარმოდგენა თვალის დახამხამებასავე სეზონებივით იცვლება. ყველა ჩვენგან შეუძლია შექმნას საკუთარი სეზონი და სწორედ ამას ეხმიანება ბალეტიც. თითოეული მოცეკვავე ქმნის საკუთარ ატმოსფეროს, თავის ხასიათს, საკუთარ განწყობას, რომელიც შეგიძლიათ შეცვალოთ თვალის დახამხამების დროს. ფერფლი, ასე ჰქვია დანიელი ქორეოგრაფის სებასტიან კლობორგის ახალ ნამუშევარს, რომელსაც ქართველი და უცხოელი სოლისტებისგან დაკომპლექტებული საბალეტო დასი სპეციალურად ფესტივალისთვის ამზადებდა. საპრემიერო დადგმასთან ერთად წარმოდგენილი იქნება ბალეტის სიზმრები იაპონიაზე. თეატრში მისულ მაყურებლებს ლადო ვაჩნაძის გამოფენის დათვალიერების შესაძლებლობაც ექნებათ, სადაც ასახულია სხვადასხვა სცენები თეატრალური დადგმებიდან. ფესტივალმა შეიძლება მოკლე ხანში 5 წელში, მაგრამ აკრიფა პრესტიჟი. ჩვენ თავიდანვე ძალიან დიდი ჰქონდა ამბიციები ჰქონდა იმ ხრივ, რომ ჩვენთან პირველი სავე სეზონში ჩამოვიდა ენდიტი ორი, მერე ჩამოვიდნენ კორეელები, ჩვენთან სტუმრობენ როგორც დასები, ასევე სოფლიო ცნობილი დიდი თეატრების სოლისტები ჩამოდიან ცეკვავე ჩვენ დასთან ერთად სპექტაკლებს. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე ჟიზელი პირველად ვახტანგ ჭაბუკიანმა დადგა. 25 ივნისს კი ადოლფ ადანინის ბალეტიდან წამყვან პარტიებს მსოფლიო ბალეტის გამორჩეული მოცეკვავეები დანიელ სიმკინი და მარია კოჩეკტოვა შეასრულებენ. ისტორიულ დადგმაზე დაფუძნებული ქორეოგრაფიული ბალეტი ბაიადერა, რომლის პრემიერაც თეატრის სცენაზე სეზონის დასაწყისში შედგა. ახლა კი დინამიურ ბალეტს განახლებული შემადგენლობით ფესტივალზე წარმოადგენენ. 28-ში იქნება ბაიადერა, რომლის პრემიერაც ჩვენ ამ სეზონის დასაწყისში ქონდა და ახლაც შევასრულებთ. ამ შემთხვევაში მე ვიცეკვებ დებიუტს, იქამდე ნიკიას პარტიას ცეკვავდი და ახლა მომიწევს გამზაწის პარტიის შესრულება და ჩემთვის საკმაოდ ამაღელვებელია სეზონის ბოლოს ფესტივალზე დებიუტი, სადაც პარტნიორობას გამიწევს ჰელსინკის წამყვანი სოლისტი მიხეილ გრცმარ და ასევე ნიკია იქნება ჩვენი წამყვანი სოლისტი ლაურა ფერნანდესი.
თბილისის ბალეტის ფესტივალის საიუბილეო მეხუთე სეზონს 30 ივნის გედების ტბა დახურავს, რომელშიც ინგლისის სამეფო ბალეტის სოლისტები მიიღებენ მონაწილეობას. ყველაზე მასშტაბური საბალეტო ფესტივალი 22 ივნის დაიწყება. დღეს ყველა სიახლეს გაიცანით რუსთავი ორიჯიზე, მე დროებით გამშვიდობებით.